sztabie i program. Педагогები მოისმენენ იმ პროცესების შესახებ, რომელშიც ჩვენ ვართ თავიდან ბოლომდე ჩართულები. ეს არის ევროინტეგრაციის გზაზე ჩართულობა, პროცესების თანამონაწილეობა და ჩვენ ვისაუბრებთ იმ როლზე, რომელიც ჩვენ კონკრეტულად გვაქვს ამ პროცესებში და რომელიც ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენად აქტუალური არის ის ნაბიჯები, რომელიც უნდა გადავიდგათ, რითიც ჩვენ მოხდებით საერთო ევროპულ საგანმანათლებლო სივრცეში, სამეცნიერო სივრცეში, რა იქნება ჩვენი როლი, როგორ უნდა შეუწყოთ ხელი ამ პროცესების ეფექტურად განხორციელებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, პედაგოგები მოისმენენ ამ ყველაფერს პირველი პირებისგან და შესაბამისად იქნება ალბათ ბევრი შეკითხვა, რასაც მოველოდები და რა თქმა უნდა საინტერესო პასუხებიც. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ზოგადად მასშტაბებში ეს არის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი სამიზნე ჯგუფი იმ თვალსაზრისით, რაც შეეხება ინფორმაციის და კომუნიკაციის სტრატეგიას, რის ფარგლებშიც ჩვენ სხვადასხვა მიზნობრივ ჯგუფებთან ერთად ვატარებთ ინფორმირებულობას იმ სარგებლის შესახებ, რაც მოაქვს ევროინტეგრაციის პროცესს, ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესს. ძალიან მოხარული ვარ და მადლობელი ვარ იმ ორგანიზაციების, რომლებიც ჩართული იყვნენ ჩვენ განათლების სამინისტროსთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ამ თვალსაზრისით. ეს შეეხება რეგიონებში ჩვენს სემინარებს, კონფერენციებს და ახლა გარკვეულწილად შემაჯამებელი შეხვედრაა, რომლის ფარგლებშიც ჩვენ დავაჯილდოვებთ მასწავლებლებს, გვექნება საკმაოდ კარგი სიურპრიზები. ამ პროექტში წელს პირველად ვღებულობ მონაწილეობას, მაგრამ იმ ადამიანებისაგან, ვინც ჩარშან მიიღეს მონაწილეობა, ხიად დადებითი ინფორმაცია მაქვს და ამიტომაც გადავწყვიტე, რომ წელს მიმეღო. საკონკურსო შერჩევა იყო. მოხდი კონკურსში და ვფიქრობ, რომ ძალზედ საინტერესო თემა არის, რადგანაც პედაგოგის როლი მნიშვნელოვანი არის მოზარდი თაობის ინტეგრაციისათვის ევროპაში. მე გახლავარ თამავე დროს სკოლის დირექტორი და ვასწავლი სამოქალაქო განათლებას და ვფიქრობ, ეს ზუსტად ის ადგილია, რომელიც გამომადგება მისთვის სამოქალაქო სამუშაოს.